Ras pirdebian amorchevdebs archevnebshi monatsile partiebi da rogoria mati socialuri da ekonomikuri platformebi 2014 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების წინ. Am საკითხებზე დღეს 13 ივნის ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში იმსჯელეს. Შეხვედრა ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ორგანიზებით მოეწყო. Დისკუსიას ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Დღეს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ვებგვერდის პრეზენტაციაც გამართა, რომელიც ამორჩეველ საშუალებას აძლევს თვალი ადევნოს პოლიტიკური პარტიების პროგრამების ცვლილებას ბოლო სამი არჩევნების განმავლობაში. Წარმოდგენილი გვაქვს პარტიების დაპირებები და პლატფორმები 6 კატეგორიის მიხედვით, ეს არის განათლება, სოფლის მეურნეობა, მაკროეკონომიკა, სოციალური და ჯანდაცვა. Webguardia este record pentru că sunt multe noi, este aici cartul, englezuri, rusuri, somporii de Azerbaijanul. Trevandel prezentația de arceune și monetele, otri politicuri partii sa arceune programa Gani Hiles. Economicuri politici sculevi centrist armamadgen lebistkmit, acum holot qualificiuri subiecte bis sa arceune programa mohta. Armamadgen lebist holot qualificiuri partii, bine, am mutat certit armamadgen le mai înscaltromeli me administrațiul organoși, am stat nimis catul este metrom hutenovania, pe urade resurs mai thost, am dat holot qualificiuri partii, bine, vor ce mă parguli. Nu știu dacă ძალიან კარგი იყო, ინფორმაცია ძალიან სრული მივიღე, თუ რამე არ ვიცოდი. Მათი პროგრამებისა და ცრუდაპირებების შესახებ კიდე უფრო მეტი ყოფილა, ვაკონკრეტებ, რომ ეს არის აბსოლუტურად რაღაცა ილუზიებიდან მოტანილი, დაუკონკრეტებელი, გაუაზრებელი, ნახევრად მოცემული დაპირებები. Წერის პროცესში როცა იცოდა უკვე დამწერმა, რომ ვერ შეასრულებდა ამათ და განსაკუთრებით გამაღიზიანა კიდევ ერთხელ ბანკების სახელით პროცენტების დაპირება.